ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მივესალმები საქართველოს მთავრობის, პარლამენტის, სამოქალაქო საზოგადოების, დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. დღეს ფართო საზოგადოებას წარედგინება ადგილობრივი თვითმმართველობისა და დეცენტრალიზაციის სტრატეგია, ადგილობრივი თვითმმართველობის დეცენტრალიზაციის ახალი ხედვა, მეტ შესაძლებლობებს ანიჭებს ადგილობრივ ხელისუფლებას როგორც გადაწყვეტილების მიღების, ისე ფინანსური რესურსების განკარგვის საკითხებში. ახალი ხედვით იწყება თვისობრივად ახალი ეტაპი საქართველოს თვითმმართველობის განვითარებაში, რაც საგრძნობლად გაზრდის მოქალაქეთა ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ახლა კი მინდა პირველი სიტყვა გადავწე საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი კვირიკაშვილს. მოგესალმებით, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო ქალაქის მერო, მივესალმები პარლამენტის წევრებს, მთავრობის წევრებს, მივესალმები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, მივესალმები არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს დღეს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაში მონაწილეობისთვის. მოგეხსენებათ, რომ ბოლო ათწლეულების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაღრმავდა ცხოვრების დონე სხვადასხვა რეგიონებს, განსხვავებებით ცხოვრების დონეს შორის, სხვადასხვა რეგიონებს შორის. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევად იქცა რეგიონებს შორის უთანასწორობის პრობლემა, რაც ხშირ შემთხვევაში სოფლად ხალხს აიძულებს, რომ დატოვონ თავიანთი სოფელი, წავიდნენ ქალაქში, ბევრმა მათგანმა დატოვა ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ჩვენთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი, რომ რეგიონებს შორის ცხოვრების დონის უთანასწორობა აღმოვხვრათ. სწორედ ამისათვის დიდი წინგადადგმული ნაბიჯი გახლდათ 2014 წელს მიღებული თვითმმართველობის კოდექსი, რომელმაც შექმნა ინსტიტუციონალური და საკანონმდებლო ჩარჩო უმნიშვნელოვანესი ცვლილების ჩვენს ქვეყანაში. და სწორედ ეს გახლავთ ის მთავარი ღერძი და ფუნდამენტი, რომელზეც უნდა აიგოს რეფორმის უკვე შემდგომი ნაბიჯები. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ დეცენტრალიზაციის საშუალოვადიან სტრატეგიულ ხედვას, რომლის მიზანიც არის კიდევ უფრო გავაძლიეროთ და განვამტკიცოთ თვითმმართველობა ადგილობრივ დონეზე. ჩვენი ხედვა მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას. პირველი ეს არის თვითმმართველობის უფლებამოსილებების გაფართოება, მეორე ეს გახლავთ თვითმმართველობას მეტი ეფექტიანობისთვის, რა თქმა უნდა კონდეს მეტი ფინანსური რესურსი და ამ ფინანსური რესურსის თანდათანობით გადანაწილებას თვითმმართველობის მიმართულებით. და მესამე, თვითმმართველობა უნდა აკმაყოფილებდეს გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების უმაღლეს პრინციპებს, სტანდარტებს. ის უნდა უზრუნველყოფდეს მოქალაქეების ჩართულობას გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, მართვის პროცესში და რა თქმა უნდა ამ სამივე ღერძის ერთობლიობა ჩვენ მოგცემს სრულიად სხვა თვისობრივ შედეგს თვითმმართველობაში. რასაკვირველია, ეს კომპლექსური სამუშაო გახლავთ და მას სათანადო რესურსი და რა თქმა უნდა დრო ჭირდება და ჩვენ სწორედ დღეს წარმოგიდგენთ დროში გაწერილ ხედვას, თუ როგორ მივდივართ ჩვენ მიზანმიმართულად ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საქმეში ჩვენ გვეხმარებიან საერთაშორისო პარტნიორები და მე მინდა დღეს განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო მათ, ვინაიდან მათი დახმარების გარეშე ძალიან რთული იქნებოდა 2014 წელს თვითმმართველობის კოდექსის მიღება და რა თქმა უნდა ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ უკვე რეფორმის მეორე ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე გვექნება მათი მხარდაჭერა. დიდი მადლობა მათ ამ მხარდაჭერისთვის. ამ რეფორმის წარმატებით განხორციელებისათვის ასევე უმთავრესი წინაპირობა გახლავთ პროცესში სამოქალაქო საზოგადოების მონაწილეობა და ხალხის აქტიური ჩართულობა. სწორედ ამიტომ ის, რომ დღეს პირველივე ეტაპზე აქ წარმოდგენილი გახლავთ არასამთავრობო სექტორი, გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა რეფორმის წარმატებისათვის. ამ რეფორმის სულისკვეთებას მაქსიმალურად უნდა ვიზიარებდეთ ყველა, რადგან თვლით, რომ ეს რეფორმა არის ყველას ერთობლივად გასაკეთებელი
და მე დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენ გქონდეს თანამშრომლობა პარლამენტის ყველა წარმომადგენელთან, სამოქალაქო სექტორის მაქსიმალურად ფართო ჩართულობა იყოს რეფორმის განხორციელების პროცესში, სხვაგვარად შეუძლებელი იქნება წარმატებაზე ლაპარაკი ისეთ რეფორმაში, რომელიც ჩვენი ადმინისტრაციული სისტემის ყველა ღერძს მოიცავს. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო პარლამენტის თავმჯდომარეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ რეფორმის მთავარი წარმმართველი იქნება პარლამენტი, რა თქმა უნდა, რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო არის ძალიან აქტიურად ჩართული და მთლიანად მთავრობა და ჩვენ დღეს მოვისმენთ დეტალურ პრეზენტაციას რეფორმის კონცეფციის შესახებ და თუ რა მიმართულებებს რა ვადას მოიცავს ეს რეფორმა და რა ძირითადი ნაბიჯებია გადასადგმელი ამ მიმართულებით. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ. მე ძალიან დიდი ენთუზიაზმით უყურებ ამ რეფორმას. ჩვენ საუბრობდით ირაკლისთან ერთად. ამ რეფორმის მიზანი უნდა იყოს ის, რომ რეგიონებში იყოს როგორც გადაწყვეტილების მიღების ძალაუფლება, ასევე უნდა იყოს შესაბამისი რესურსი ამ გადაწყვეტილებების მიღებისა და ასრულებისათვის. და ჩვენი ნატრა იქნება ნამდვილად ის, რომ საქართველოში საუკეთესო განათლების მქონე ახალგაზრდებს ჰქონდეთ პირდაპირ სურვილი, რომ მათ მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივი თვითმმართველობების ხელისუფლებებში და ჰქონდეთ უდიდესი мотиваცია, რომ რეგიონულ განვითარებას შეუწყონ ხელი პირველ რიგში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას. სიტყვას გადავცემთ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები პრემიერ-მინისტრს, მივესალმები საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს, მივესალმები ქალაქ თბილისის მერს და თვითმმართველობათა ასოციაციის პრეზიდენტს, მივესალმები ჩვენს მეგობარ ელჩებს, ბატონ ნილსკოტს, გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივ წარმომადგენელს საქართველოში, მივესალმები შვეიცარიისა და ავსტრიის ელჩებს საქართველოში. ეს არიან ის ადამიანები, რომელთაც ძალიან მნიშვნელოვანი პერსონალური წვლილიც მივუძღვით იმაში, რომ ეს თემა არის საქართველოში აქტუალური. წლების განმავლობაში უკვე გაეროს განვითარების პროგრამა, შვეიცარიის საელჩო, ავსტრიის საელჩო ახორციელებენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს, რომელთა მიზანია საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის შემდგომი განვითარება და დეცენტრალიზაციის ხელშეწყობა. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. პრაქტიკულად ამ ღონისძიებით ჩვენ ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, ეს არის დეცენტრალიზაციის რეფორმა. მე მექნება მოგვიანებით იმის საშუალება, რომ შედარებით დეტალურად ვისაუბრო ამ რეფორმის ცალკეულ ასპექტებზე, აქედან გამომდინარე, ახლა არ შეგაწყენ თითქოს თავს, უბრალოდ ზოგადად ვიტყვი იმას, რომ დეცენტრალიზაცია არის, რა თქმა უნდა, დემოკრატიული მმართველობის და ეფექტიანი მმართველობის სისტემის ფორმირების ერთ-ერთი უმთავრესი ფაკუთხე. იმისათვის, რომ მმართველობის სისტემა იყოს ბოლომდე გამართული, ამას ესაჭიროება რამდენიმე ძირითადი პირობის შესრულება. ერთ-ერთი პირობა ჩვენ უკვე შევასრულეთ, საქართველოს მიიღო კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელთაც ყალიბდება ძალიან დახვეწილი საპარლამენტო მმართველობის სისტემა და ეს სისტემა ეფუძნება ხელისუფლების დანაწილების კლასიკურ საპარლამენტო მოდელს. შესაბამისად იქნება ახალი რედაქციით ძალიან მყარი საფუძველი იმისათვის, რომ განვითარდეს ჩვენთან პროცესები, დემოკრატიული პროცესები ხელისუფლების დანაწილების პრინციპის შესაბამისად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, საჯარო სამსახურის რეფორმა იმისათვის, რომ მმართველობის სისტემა მუდმივად დაიხვეწოს. ამ კუთხითაც გადაიდგა არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. გასული წლების განმავლობაში მიღებული იქნა ახალი კანონი საჯარო სამსახურის შესახებ, მათ შორის მოწესრიგდა დაშრომის ანაცხოვრების წესი, სხვა ასპექტები საჯარო სამსახურის. თუმცა, რა თქმა უნდა, რეფორმები უნდა გაგრძელდეს იმისათვის, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში შედეგად მივიღოთ ევროპული ტიპის, დასავლური ტიპის რაციონალური საჯარო სამსახურის სისტემა. და მესამე მნიშვნელოვანი ასპექტი ეს არის, რა თქმა უნდა, სწორი ტერიტორიული მართვის სისტემის ფორმირება
და ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებას, რომელიც არის დემოკრატიული მართლობის სისტემის ერთ-ერთი ქვაკუთხედი და ერთ-ერთი უმთავრესი შემადგენელი ნაწილი. გარდა იმისა, რომ დეცენტრალიზაცია დაკავშირებულია მართვის ეფექტიანობასთან, დეცენტრალიზაცია არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გამყარდეს დემოკრატიული სისტემა, ჩამოყალიბდეს სისტემა სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის შესაბამისად, აქედან გამომდინარე ორმაგია დეცენტრალიზაციის როლი სახელმწიფო მართვის სისტემის განვითარებისათვის. ჩვენ მიზნად ვისახავთ ევროპული ტიპის სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ჩვენი საბოლოო მიზანი არის ეს, რომ გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი და ეს შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ჩამოყალიბებთ ევროპული ტიპის დეცენტრალიზებულ მართლობის სისტემას, ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემას. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენ მიზანთან, გავხდეთ ევროპული ოჯახის და დასავლური, ასე ვთქვათ, თანამეგობრობის სრულფასოვანი წევრი. დღეს გვაქვს ჩვენ მთელი რიგი ხარვეზები სისტემაში, რაზეც ჩვენ ღიად ვსაუბრობთ და მთავარი მიზანი ამ რეფორმის არის სწორედ ის, რომ ხარვეზები აღმოიფხვრას და გაჯანსაღდეს ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემა, გაძლიერდეს ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემა და ეს ყველაფერი საჭიროებს, რა თქმა უნდა, კომპლექსური სტრატეგიის არსებობას. მიზანი ჩვენი ზუსტად არის ის, რომ ჩამოყალიბდეს კომპლექსური სტრატეგია, გრძელვადიანი ხედვა, საშუალოვადიანი ხედვა, უფრო დავაკონკრეტებ, ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მთავრობის როლი, გადამწყვეტია, რა თქმა უნდა, მთავრობის როლი, მთავრობის, ასე ვთქვათ, თუ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა ლოკომოტივის ფუნქციას არ შეასრულებს, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ძალიან გართულდება ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის წარმატებით გატარება და ეს პროცესი არის დაწყებული. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პრემიერ-მინისტრს იმისათვის, რომ მთელი ენთუზიაზმით არის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი ამ პროცესის წარმართვა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ზურაბალავიძეს, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს, რომელსაც დაწყებული აქვს მუშაობა იმისათვის, რომ შემუშავდეს დეცენტრალიზაციის სტრატეგია, ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერების ხედვა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით ამ, ასე ვთქვათ, მიზანს აუცილებლად განვახორციელებთ. ძალიან მნიშვნელოვანია გარდა ხელისუფლებისა, რა თქმა უნდა, ჩვენი მეგობრების, პარტნიორების როლი ამ პროცესში. მე კიდევ ერთხელ მინდა გადაუხადო მადლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, როგორც უკვე აღნიშნეთ წლების განმავლობაში, როგორც გაეროს განვითარების პროგრამა, ასევე შვეიცარიის განვითარების სააგენტო, ავსტრიის განვითარების სააგენტო მუშაობდნენ აქტიურად იმაზე, რომ საქართველოში გაძლიერებული იყო ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემა. მე ასევე მინდა ხაზი გაუსვა სხვა დონორების როლს ამ პროცესში. 10 წლების მანძილზე სიდა შვედეთის განვითარების სააგენტო, ევროკავშირი, ასევე ჩვენი პოლონელი მეგობრები ძალიან აქტიურად უჭერდნენ საქართველოში თვითმმართველობის რეფორმას, ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე მსოფლიო ბანკის როლი ამ პროცესში. დანიელების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომლებიც ერთვებიან ახლა ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერების საქმეში. ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, დონორების ხარდაჭერა იმაში, რომ ჩვენი მიზნები წარმატებით განხორციელდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების როლი, თითეული რეფორმა, რომელიც გატარდება სხვადასხვა მიმართულებით და განსაკუთრებით ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართულებით, უნდა განხორციელდეს სწორედ სამოქალაქო საზოგადოებასთან და ექსპერტულ წრეებთან აქტიური თანამშრომლობის საფუძველზე. ეს არის ჩვენი საერთო სულისკვეთება. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის პროცესში. მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოვხატო, რომ გვექნება ძალიან აქტიური თანამშრომლობა საპარლამენტო ოპოზიციასთან და ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციასთან ამ პროცესში, გამომდინარე იქიდან, რომ მიზანი, რომელიც ჩვენ გვაქვს დასახული, არის ყველასათვის საერთო. ეს არის ჩვენი ქვეყნის გაძლიერება, ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის, ზოგადად მართლობის სისტემის გაძლიერება და ეს არის ჩვენი ქვეყნის დაახლოება ევროპულ სტანდარტებთან, ევროპულ ღირებულებებთან და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საქმეში ყველა ერთად ვიქნებით ჩართული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ ბატონო ირაკლი. სიტყვას გადავცემ ქალაქ თბილისის მერს ბატონ კახიკალაძეს. ბატონი კახი ამავდროულად გახლავთ საქართველოს თვითმმართველობათა ასოციაციის პრეზიდენტი. გთხოვთ მისასალმებით. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე,
მივესალმები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, არასამთავრობო სექტორს, ხედავ საკრებულოს წარმომადგენლებს, მოგესალმებით ყველას. მოხარული ვარ, რომ დღეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობ როგორც დედაქალაქის მერი და ასევე საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტი. მე ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში ხედავ, რამდენად მნიშვნელოვანია თვითმმართველობას კონდეს მეტი რესურსი და მეტად განვითარდეს, რადგან სწორედ ძლიერი თვითმმართველობაა ქვეყნის დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების ღერძი. სწორედ ამ მიდგომით ჩვენი ხელისუფლების პირობებში ერთხელ უკვე ძირეული რეფორმა განხორციელდა და ახლა ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა არის ამ რეფორმების შედეგების გამყარება. დეცენტრალიზაციის პროცესის გაღრმავება და მისი მდგრადობის უზრუნველყოფა. მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენ განვიხილავთ თვითმმართველობის განვითარების ახალ ხედვას, რომელსაც მომდევნო წლებში ჩვენი საქმიანობა დაეფუძნება. ამის მიუხედავად, ვფიქრობ, არც ერთი ხედვა არ გაამართლებს თუ მის ძირითად პრინციპებს და ეფექტიან თვითმმართველობის განხორციელების პროცესზე პასუხისმგებლობას თანაბრად არ გაიზიარებს ყველა, როგორც ცენტრალური ხელისუფლება, ასევე თვითმმართველობა და ძალიან მნიშვნელოვანია მთლიანად საზოგადოების ჩართულობა. ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვმართოთ, ერთად ვიზრუნოთ ჩვენი საცხოვრებელი გარემოს და ჩვენი ყოფის გაუმჯობესებაზე, ამიტომაც საჭიროა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის პროცესში. ყურადღება დაეთმოს ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის ხარისხის ზრდას, გაიზარდოს თვითმმართველობის უფლებამოსილება და რესურსები, გაუმჯობესდეს სერვისები და ეფექტიანად გადაიჭრას მოსახლეობის პრობლემები, რათა თვითმმართველობის ორგანოებსა და მოქალაქეებს შორის შემცირდეს დისტანცია, გაჩნდეს დობა და განვითარდეს თანამშრომლობა. ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება მხოლოდ ამ გზით არის შესაძლებელი. ჩვენ დედაქალაქში ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი განვახორციელებთ ამ მიმართულებით, თუმცა ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი არის გასაკეთებელი. მინდა დაგიდასტუროთ მზადყოფნა თანამშრომლობისთვის. ჩვენ ვიცით, რომ მნიშვნელოვანი რეფორმები იგეგმება, სათვართ მივიღოთ მონაწილეობა ამ რეფორმებში. ჩვენი მიზანია, რომ კიდევ უფრო სიახლოვე იყოს მოსახლეობასთან, კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები მივცეთ ადამიანებს ჩაერთოს რეგიონების, ქალაქების განვითარებაში და ერთად მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომელიც დღეს აქტუალურია. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, წარმატებები უსურვო პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, თითოეულ თქვენთაგანს და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ღონისძიება იქნება ნაყოფიერი. მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. მადლობთ. სიტყვა გადაეცემა საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელს ბატონ ნილ სკოტს. Prime Minister, Speaker of Parliament, Ministers, Mayor of Tbilisi, members of the Diplomatic Corps, distinguished members of Parliament, members of Sacrabolo, dear friends, what makes a country strong? It's the confidence of people that their needs are met and that their voices are being heard. It's the confidence of the authorities that they have clear goals and enough resources to achieve them. And finally, it's the ability of both people and the authorities to own the governance process and to take responsibility for its results. Back in the 19th century, the French philosopher and statesman Alexis de Tocqueville said that if you do not participate in democracy, you do not participate in governance, then you have no right to criticize the results. Today, the Georgian Parliament and government are presenting the national vision of local self-governance. This will be followed by the development of the National Strategy and Action Plan. And as we all very much hope, and we share the Prime Minister's profound enthusiasm for this initiative, we hope that successful implementation of this long-awaited reform will follow smoothly.
With this new national concept, Georgia is making a huge step forward to achieving the key principles of effective local self-governance, bringing decisions and services close to the citizens, making people the active owners of governance, and allocating the self-governance, the means to operate effectively on key issues such as water, electricity, gas, kindergartens, local roads, and so on and so forth. Georgia, ladies and gentlemen, has huge potential in regional and local development, no less so than Switzerland and Austria, for example. We believe and we're convinced that it's time for the Georgian people and government to unlock this potential and to realize it together for the benefit of this country. Thank you very much. დიდი მადლობა. სიტყვა გადაეცემა ავსტრიის საგანგებო და სრულუფლებიან ერთ საქართველოში ბატონ არად ბენკოს. Dear Prime Minister, Chairperson of the Parliament, Ministers, Mayor of Tbilisi, Excellencies, Members of Parliament, ladies and gentlemen, dear friends. It's a great honor to be here. It's such an important event. Actually, it could be the beginning of a highly historic situation and development for this country. Austria is very happy to support successful development in Georgia. Georgia is known as a reform champion and the front runner of the Eastern Partnership, and we are very proud of our contribution also for the local administrative level. There's also a natural understanding and a shared vision between our countries, simply because we have comparable landscapes like Switzerland, with similar challenges in the Caucasus and across the Alps. Austria, therefore, is active in Georgia via technical cooperation in the governance sector, in agriculture, in forestry, and increasingly also in mountain tourism development. From our experience, we know that local self-governance is very important for the citizens of regions and the communities, as local authorities are often more effective in resolving local economic and social issues due to their geographical closeness to citizens. Thus, we highly commend the new national concept on decentralization and local self-governance. The issue, decision-making power at the regional and local levels, is a very complex and delicate one, not only in Georgia, but everywhere in the world. In our long-standing cooperation with the Ministry of Regional Development and Infrastructure, we address this issue. Fiscal decentralization and delegation of competencies will equip local self-governments with powers, skills, and resources. Austria supports this second phase of the cooperation program with an amount of 1.5 million euro in close cooperation with Switzerland and the implementing UNDP. The goal of the second phase is to deal with decentralization issues out in the regions, especially economic empowerment in less favored areas. Better employment and better incomes are the targets. And we had remarkable outputs during the first phase of the program. For instance, a recently published handbook on local self-governance with detailed information on the role, mechanism, and best practices. This will be a useful tool for different stakeholders working on self-governance, both from the central and local, as well as the NGO sector. Also, the number of trained civil servants on the central and local level has been very impressive. So for the years to come, we are confident that local administration shall provide better quality services to the citizens and more support for local business. As a consequence, life in the community will improve and decision-making processes will be more inclusive. Last not least, Austria stands ready to continue to support the vision of local self-governance, as we believe it is an important step in bringing Georgia closer to Europe and the EU,
in line with the association agreement. Thank you. მადლობთ. სიტყვა გადაეცემა შვეიცარიის კონფედერაციის საგანგებო და სრულუფლებიანელს საქართველოში ბატონ ლუკას ბეგლინგერს. Prime Minister, Chairman of the Parliament, Ministers, Mr. Mayor, Excellencies, Members of Parliament, ladies and gentlemen, dear friends, I gladly join previous speakers in congratulating the government and Parliament of Georgia on their initiative to develop a new national vision of decentralization and local self-governance, which is being presented today. You will not be surprised to hear words of high appreciation and support from the Ambassador of Switzerland, a country which looks back on more than 700 years of strong local and regional self-government, a country whose well-functioning political system, economy and society are proof that decentralization is not tantamount to a handicap, but on the contrary, in many respects, superior to centralized systems, both in political, economic and social terms. I think based on its painful historical experience, Georgia is well positioned to understand and acknowledge the advantages of decentralization. It's of critical importance that Georgia's political leaders declare and demonstrate their political will to pursue this strategic goal and that they undertake concrete steps and actions to achieve it, with the support, of course, of the international community. Indeed, since 2012, the governments of Switzerland and Austria, in partnership with UNDP Georgia, have been supporting Georgia's efforts aimed at promoting decentralization, advancing sustainable and participatory local and regional development, and strengthening the capacities of local, regional, and also national institutions in this field. Over these years, we have followed the basic premises of the European Charter of Local Self-Government, of which Georgia is a member. This charter makes it clear that it is not only about safeguarding and reinforcing local self-governance, but the centralization of power is equally an important contribution to building a truly democratic, modern, and efficient state. You can also put it more simply. I would argue that decentralization of political power, participation of citizens, and enabling local self-governance to provide public services in vital areas are prerequisite for successful, sustainable development, actually in any part of the world. Although our joint efforts in the past years have yielded notable results in Georgia, there is still a long way to go. Capacity building takes time, hence it is all the more important to remain on target. I think we should also draw lessons from other experiences of other developing countries, which show that capacities follow responsibilities and resources. So let me commend the Georgian government and parliament for being very ambitious and to set this kind of bold targets, and then the rest should follow. Let me emphasize that Georgia can count on Switzerland's continued help in this endeavor to build effective local self-governments, which are also able to support local economic development. I think that's an important aspect. Swiss government has committed close to $4 million as an additional contribution to this process, and we look forward to our continued cooperation with the government, with the Parliament of Georgia, and all partners involved for hopefully excellent results and outcomes. Thank you very much.